Ახალი დეტალები პოლიციის ყოფილი მაღალჩინოსნის საქმეში. Შაბათის ფორმულამ ექსკლუზიურად მოიპოვა კადრები და მტკიცებულებები, რომელიც სპეცოპერაციის დეტალებს ასახავს. Უცხოეთი ვიდეო ჩანაწერები ზუსტად გვიჩვენებს, როდის დაიწყო და დასრულდა პოლიციის ყოფილი მაღალჩინოსნის დაკავება, რაც გამოძიების ვერსიას თავდაყირა აყენებს. Ვიდეო ჩანაწერებიდან დასტურდება, რომ საქმე პირველივე წუთიდან გაყალბდა და რეალური მტკიცებულებები საქმის მასალებში არსებულ ფაქტობრივ გარემოებებს არ ემთხვევა. Ლექსო რაფავა სამეგრელოში 2021 წლის 21 ოქტომბერს დააკავეს ადგილობრივი არჩევნების პირველივე ტურის დასრულების შემდეგ, როდესაც ხელისუფლებამ დაინახა, რომ სამეგრელოს აგებდა. ივანიშვილის პარტია მთადარიგის პოლკოვნიკს თანამშრომლობად შესთავაზა, თუმცა მას შემდეგ, რაც ყოფილი მაღალჩინოსანი ვერ გადაიბირეს, მისი განეიტრალება სწორედ ამ ფორმით გადაწყვიტეს. გიორგი კუჟინაძე გვერდდება ამ თემით ახლა ფორმულას ეთერში. Shabatis formulas mier Alexandre Rapava sakmeze momzadebuli reportaji kartuli otsnebis oponentebistvis kidev erti dadasturoba da nateli magalitia imisa tu rogor iqenebs khelisupleba zalovan uqebebs matchori shinagan sakme da saministros im adamianebis cinaagmdeg devnis dasaqebat romlebits kartul otsnebas aremkhrobian da khelisuplebis ukanono davalebebs arasruleben opozitsiashi ambobe rom Alexandre Rapava sakme tavidan bolomdi aris shekerili radganats man ari tanamshomla kartul otsneb ბასთან არ შეასრულა უკანონო დავალებების შემდგომში კი ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება მის დასაჯა. ოპოზიციას მიაჩნია და ფიქრობს, რომ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების მოახლოებასთან ერთად ხელისუფლება გააძლიერებს ზეწოლას და დევნას იმ ადამიანების წინააღმდეგ, რომლებიც ქართულ ოცნებას არ ემხრობიან, ძირითადად კი ესენი იქნებიან საჯარო მოხელეები. Ცხადი არანაირი დანაშაული ლექსო რაფავას არ მიუძღვის, რაღაცა იქ იარაღის ჩადება, რაღაცა კონკრეტული შეთითხნილი ბრალი ყველას კარგად გვესმის, რომ კონკრეტული ადამიანის მიმართ დაიწყეს დევნა მას შემდეგ, რაც რუსულ ოცნებას არ დაემორჩილა, რაც არ თქვა, რომ რუსეთი არის ასე ვთქვათ დედა სამშობლო, რასაც ბიძინა ივანიშვილი და მისი ხელისუფლება გვთავაზობს, ხო? ის რომ არ შეეგუა უსამართლობას, სწორედ ამიტომ არის ლექსო რაფავა ასე ვთქვათ დაპატიმრებული. Ამ სიუჟეტით კიდევ ერთხელ გამოჩნდა ის, რომ ხელისუფლება არ ერიდება გაყალბებას, ფალსიფიკაციას, ძალადობას, რატომ დაჭირდათ, ხო? ავტორიტეტული ყოფილი ძალოვანი იყო, შეეძლო გავლენა მოეხდინა ყოფილი პოლიციელებზე და ამიტომ ყველა ადამიანი, ვიც ავტორიტეტ წარმოადგენს, საფრთხეს აღიქვავს ქართული ოცნება. ეს არის მათი ხელწერა და ცდილობენ, რომ ნებისმიერ ადამიანს, ვისაც შეუძლია წინააღმდეგობის გაწევა, გაუწორდნენ. მაგრამ საბოლოო ჯამში მე არ მინდა შევაშინოთ ადამიანები, გამარჯვებული გამარჯვება დარჩება ქართველ ხალხს, იმიტომ რომ ვინც ძალადობას თესავს, აუცილებლად საბოლოო ჯამში იღებს ხალხის პროტესტს. Alexandre Rapava sakmeze shabatis formula ახალი video ჩანაწერები მოიპოვა და გაასაჯაროვა. Ამ კადრებით კი არაერთ კანონდარღვევაზეა საუბარი, მათ შორის არის სპეცოპერაციის ჩატარების არაკანონიერ მეთოდებზე. Როგორც ცნობილია, Alexandre Rapava 2012 წლამდე იკავებდა შინაგან საქმეთა სამინისტროში ერთ-ერთ მაღალ თანამდებობას, ხოლო ხელისუფლების სრულების შემდეგ ის თანამდებობიდან გადააყენეს და სამსახურიდან გაუშვეს. Რაც შეეხება მისი დაკავება კი 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნების პერიოდში მოხდა, როდესაც ის ზუგდიდში ოპოზიციის საარჩევნო შტაბს ხელმძღვანელობდა. ის დააკავეს საკუთარ სახლში, მას ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვა. ედავებიან, აქვე ოპოზიცია თავიდანვე აცხადებდა, რომ Alexandre Rapava არის პოლიტიკური ნიშნით დაკავებული, რადგანაც მან ქართულ ოცნებასთან არ ითანამშრომლა და იყო ოპოზიციის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი.